ჩემთვის ყველაზე მარტივი გამოსავალი რა არის, აი 10 ფიქრი ერთად რომ მაქვს, 10 საკითხი და ვერ ვპოულობ პასუხს. იმიტომ კი არა რომ არ შემიძლია ან რაღაც არ ვიცი და მაგიტო ვერ ვპოულობ. იმიტომ რომ ყველაფერი არის ერთმანეთში ახლართული და რას აკეთებ? ჯდები შენ თავთან, წერაც შველის, მაგრამ ჩემთვის ლაპარაკი. შენ რასაც გრძნობ და მაგ სიტყვების გამოყენებით, რომ გამოგაქ ეს ინფორმაცია შენი თავიდან და გესმის. ეგრევე იღებ შენ თვითონ პასუხებს რა. ხო. და ეგ უნდა გააკეთო. მე მაგალითად მაგ დროს არ შვები ხოლმე, იცი, ფილმს ჩავთავ და მეძინება ეგრევე. მაგით პრობლემებს ვერ მოაგვარებ. ხო, მაგრამ ეგ არის ყველაზე მაგრამ კაია, მეძინება ხოლმე. არა, ძალიან მებრძოლია გიგა, ძალიან მებრძოლია. ისაუბრო რა. პრობლემა რო აქ ეგრევე ფილმს უყურებ. ეგრევე ფილმს. თავ იცი რა ვოჭა. მიყვარს სიტუაციები რომ თავის თაღწევა. აუ, ფილმს ას ჩავთავ, ეგრევე მეძინება ხოლმე. Easy, ხალხო, easy. არ უნდა ეს ნაკლები პრობლემა და ფილმი ჩართეთ დაგეძინება. თან უეჭველი უნდა იწვეთ. ანუ ფეხზე რო იდგეთ, ჩაგეძინება და დაეციმე და.